ბარსელონაში ესპანეთის ერთიანობის მხარდამჭერთა მსვლელობა გაიმართა, რომელიც ჩატაკებებით დასრულდა. დემონსტრაციაში რამდენიმე ათასი ადამიანი მონაწილეობდა. ესპანეთის ეროვნულ დღესასწაულზე გამართულ მსვლელობაში მონაწილეებს კატალონიის დამოუკიდებლობის მხარდამჭერები დაუპირისპირდნენ. ადგილობრივი მედიის ცნობით, ჩატაკებაში ფეხბურთის გულშემატკივრები და ულტრამემარჯვენე დაჯგუფების წევრები მონაწილეობდნენ. Испанетис ერთიანობის მხარდამჭერებს კატალონიის დამოუკიდებლობის მომხრეთა ჯგუფმა სკამები ესროლა. გავრცელებული ინფორმაციით, ჩატაკებისას ერთი ადამიანი დაშავდა. ვითარება პოლიციელების ჩარევის შემდეგ განიმუხტა, მათ რამდენიმე მომიტინგეს შემთხვევის ადგილიდან მანქანებით გადაიყვანეს. სამართალდამცველებმა ჩატაკებაში მონაწილე 20-მდე პირი დააგავეს. Барселонаში ультрамემარჯვენე აქტივისტების ასკაციანმა ჯგუფმა კატალონიის დროშები დაწვა. ამასთან კატალონიის ავტონომიური რეგიონის მეთაურმა კარლეს პუჩდემონმა დამოუკიდებლობის შესახებ დეკლარაციას ხელი უკვე მოაწერა, თუმცა მისი განხორციელება გადადო. ესპანეთის პრემიერ-მინისტრმა მარიანო რახოიმ დეკლარაციის გასაუქმებლად კატალონიის ხელისუფლებას ვადა 2 შაბათამდე მისცა. Каталонияში დამოუკიდებლობის შესახებ რეფერენდუმი 1 ოქტომბერს ჩატარდა. ხმის მიცემა ესპანურ პოლიციასთან დაპირისპირებისა და შეტაკებების ფონზე მიმდინარეობდა. კატალონიის ხელისუფლების განცხადებით რეფერენდუმს მხარი ამორჩეულთა 91%-მა დაუჭირა.